თბილისის უნივერსიტეტი, ეს არის ნამდვილი ალმა მატერი, მართლა ნამდვილად, იმიტომ რომ ჯერთი ვიყავი სულ ახალგაზრდა, 16 წლის ვიყავი, როცა აი ესე თან აღმოჩნდი პირველ კურსზე ყოველგვარი შუა წელში, იმიტომ რომ თეატრალური ინსტიტუტიდან უცებ გადავწყვიტე, რომ იქ ტავსტანოგოვი მასწავლიდა და ის წავიდა თბილისიდან და მივხვდი, რომ აქ უკვე აღარა აქვს აზრი დარჩენას და ასე გადავედი უნივერსიტეტში. ოქროს მედალი მქონდა მიღებული და პირდაპირ დამსვეს შუა წელში. ვიყავი ჯერ არნოლდ ჩიქობავას მოწაფე, ვარლამ თოფურია და არნოლდ ჩიქობავა. ორი ასეთი პედაგოგი მყავდა და მათი ლექციები იყო მართლა საოცრად საინტერესო. მერე ესეც შევიცვალე, რაღაცა სულ სულ რაღაცებს ვიცვლიდი ცხოვრებაში, ეთქობა ეს რაღაც მოთხოვნილება იყო შინაგანი და გადავედი დასავლეთ ევროპის ლიტერატურის ფაკულტეტზე და იქ, ну, ასე იგი პედაგოგები შალვანუთუბიძე ჯერ ერთი ჩემი მერე დისერტაციის ხელმძღვანელიც იყო შალვანუთუბიძე, გივი გაჩეჩილაძე, გრიშა კილაძე, მის ლექცია მახსოვს, რაღაცა საოცრება მართლა, არაჩვეულებრივ მეტერლინგზე, რატომ რაღაც განსაკუთრებით დამახსოვრდა მისი ლექცია მეტერლინგის შესახებ. მინდოდა ერთ-ერთი ყო დისერტაციის დაცვა უიტმენის შესახებ და უიტმენი საბჭოთა იდეოლოგიისთვის ნამდვილად მიუღებელი იყო მაშინ, მაგრამ მხარს მიჭერდა ძალიან დისერტაციის ჩემი ხელმძღვანელი შალვა ნუცუბიძე, საერთოდ ძალიან საინტერესო ურთიერთობა ჰქონდა მასთან. არაჩვეულებრივი ტიპი იყო საერთოდ, ნუ ხო როგორი საინტერესო, როგორც მეცნიერი და ურთიერთობაშიც იყო აი ასეთი რაღაცა ძალიან ცოცხალი, ძალიან დინამიური, პარადოქსული შემიძლია თქვა და არ მიმტკიცებდა კათედრა თემას დისერტაციის. კატეგორიულად არ მიმტკიცებდნენ და მე კიდევ ამბობდი, რომ მე სხვა რამეზე არ შემიძლია დისერტაცია დავწერო, შალვანუთუბიძე მედგა მხარში მედგრად და ერთ დღეს მოდი ვარ უნივერსიტეტში, ვცებ შორიდან ვხედავ, მოდი შალვანუთუბიძე, ლანა ესე მიძახის შორიდან და წამოვიდა ჩემსკენ. რა უნდა გითხრა? რა უნდა გითხრა? თან ესე იცოდა, თვალებს აღაპყრობდა ცაში, თითქოს ესე ლაპარაკობდა და ამოიღო რაღაცა, რაც ჰქონდა იმაში და მაჩვენებს რაც, რომ იპოვა სადღაც, რომ სტალინს ძემენ ბედნისადმი მიწერილ წერილში აქვს ესეთი ფრაზა: "Как сказал американец Уитмен: мы живы, кипит наша алая кровь, огнём не израченных сил". Рагаца, хоть цитата, რომელიც საძვიცი, საიდან არის აღებული, მაგრამ ну а ეს ფაქტი, რომ და გახარებული იმით, რომ ასეთი რამ აღმოაჩინა, რომ სტალინმა რა კითხვა, ეს იყო უკვე ასე ვთქვათ, მწვანე შუქის ანთება დისერტაციისთვის. აი ამ ფურცლით წავედით ერთად აი კათედრის გამგესთან და შეუძლებთ აი ესე დაუგდო ეს იმან დახედა, წაიკითხა და მართლა გაფიქრდა. და ასე დამიმტკიცეს, ისე უკვე ლაპარაკიც არ იყო ამაზე და მართლა მერე დისერტაციას ხო ცოტა წამძღვარებული აქვს ეს წინ. Сталин Демьяну бедному, да, а это пидапир цари. Как сказал американец Уитмен, да, это типа савизито барати, წარმოიდგინეთ диссертацииისთვის, ხანდაერა диссертациას ვერ ვიცად. Ай, амас, მერე უკვე დაცვა როცა იყო диссертациის. Ის კაცების გამი ისევ ძალიან წინააღმდეგი იყო, ის ჩემი ოპონენტი იყო და გამოვიდა და რაღაცა ძალიან, ну, რაღაცებს ამბობდა, რომ საბჭოთა идеოლოგია და ეს როგორ ეწინააღმდეგება და ერთ სიტყვით, რომ საერთოდ არ ესმოდა ეს საბჭოთა სტუდენტი კი არა და ასპირანტი, რატომ უნდა იყოს დაინტერესებული ვიღაცა ამერიკელის რაღაცა, ფიქრობდა ეს სიტყვით,
Ну, ესეთი ტიპიური იყო ძალიან, აი მართლა დამახასიათებელი იმ დროისათვის და მე რო პასუხობდი, იმდენად ვღელავდი და ისეთი ჟესტიკულაციით ლაპარაკობდი, რომ აი საკმაოდ მაღალი კათედრა იყო და იმ კათედრიდან გადმოვარდი. ისე გადმოვარდი, რომ დავეცი ქვე. მე მახსოვს, როგორ ფიხაცები მომვარდნენ, ამაყენეს ერთ სიტყვით, ისევ ამედი კათედრაზე და ყოველ შემთხვევაში გავაგრძელე და ბოლოს მაინც კარგად დავიცავი, შემიძლია გითხრათ დისერტაცია. Პირველ კურსზე უნივერსიტეტის ეს ქართული ფილოლოგიური ფაკულტეტი. აი პირველი ლექცია მახსოვს, შევედი და აი მე ვინც გახდნენ ჩემი მართლა ძალიან ახლო მეგობრები, ვისაც უცებ აღმოჩნდი ერთად, ეს იყვნენ გოგიო ჩეური, ნოდა რამდღულაძე, გივი მაჭავარიანი, ასე რაღაცა ერთად ვიყავთ, მე აღმოჩნდით ერთ ჯგუფში ბატონ არნოლდთან. და აი როგორ აღმოვაჩინე გოგიო ჩეური, მინდა გითხრათ, წინასწარ მითხეს და ვიცოდი, რომ ხევსურეთიდან იყო ჩამოსული. Ну ხევსურეთიდან და იქ დაამთავრა სკოლა და პირდაპირ ჩამოვიდა აი ესე 17 წლის ბიჭი თბილისში და მოხვდა უნივერსიტეტში. იყო ძალიან ლამაზი, მართლა ესეთი რაღაცა განსაკუთრებული გარეგნობა ჰქონდა და მე ჯდა გვერდით. Да раткама უნდა იმ წუთას დავწერთ ლაპარაკი, ну ურთიერთობა ესეთი ძალიან აქტიური და ინტენსიური და რაღაცა და აგ მე მაშინ ნუ ეს გადავარნილი ვიყავი ჰამსუნი იყო ჩვენი ამ კერპი და ყველა სიტყვა რაც ჰამსუნს დაუწერია ზეპირად ვიცოდი და რატომ რაღაცა ეს ერთი მომენტი იყო ესეთი ედვარდა როცა მივიდა გლანთან ტყეში თავის ქოხში მივიდა, იმიტომ რომ გაიგო და აი თქვა ეს სიტყვები გლან, გლან ბოლენ, გლანი ავათ არის და ეს რატომ რაღაც ისე მოქმედებდა, არაჩვილებდა. უცებ გოგიო ჩეურმა ამ ბიჭმა ხევსურეთიდან დაბრუნდა, უცებ მითხრა ამას რო ამბობს, ედვარდა გლან, გლან ბოლენ, გასულ ეს იყო პიროვნების აღმოჩენა. ჩვენთვის ასე რაღაცნაირად ესე ვარცხებობდით, იცით, აი ლიტერატურით ვარცხებობდით, ეს მართლა საინტერესო ფაქტია. და მე ესე სულ ერთად ვიყავდი. ასევე ნოდა რამდღულაც კი უფრო ადრე ვიცნობდი. და გივი მაჭავარიანი და მე როგორ მოხდა, იცით, რომ აი გივი მაჭავარიანი გახდა მართლა ნამდვილი ენათმეცნიერი, ის თავიდანვე იყო მოწოდებული, ყოფილიყო ენათმეცნიერი. ისეთი რაღაცები იცოდა უკვე იმ დროს პირველ კურსზე, იცით, ძალიან საინტერესო, სულ ადრე გარდაიცვალა, თორემ ის მართლა დიდი მეცნიერი იქნებოდა აუცილებლად. და მე ნოდარი და გოგი სამივე მე დავტოვოთ ეს სხვა პროფესიები ავირჩიეთ. გოგი აი სამახსოვს ერთად როგორ ფიქრობდით იმაზე, რომ მაინც მისი მოწოდება იყო სკულპტურა. ესევე წავიდა, გადავიდა სამხატვრო აკადემიაში. Ну ნოდა რამდღულაძე გახდა მომღერალი, იმანაც დატოვა ეს პროფესია და მეც კინორეჟისორი და საინტერესოა ესე როგორ გაიყო მართლა ჩვენი გზები, მაგრამ აი ესეთ საინტერესო ადამიანები იყვნენ. Карше.